მოგესალმებით ქრისტეს მიერი სიყვარულით, ნათესავებო, მოყვასოთ, გაგახაროთ ღმერთმა, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა სამშობლოში, ოჯახში. აი დღეს თქვენთან ერთად ავართ მე და ჩემი საამაყო მეგობარი გეგა ხვედელიძე. ესეთი მეგობარი უნდა გყავდეთ, ესეთი ეროვნული, ესეთი უნარიანი, ესეთი სწავლული, ესეთი კეთილშობილი, ესეთი ქრისტიანი, უკვე მრავალშვილიანი ღმერთმა გააღონიეროს, გაამრავლოს. მთასავით კაცია, გინდა პირდაპირი გაგებით, გინდა გადატანითი გაგებით, აი ესეთი სანდო ადამიანია და დიდი მადლობა გეგა მეგობრობისათვის, თანადგომისათვის და ხანდახან მარტოობას გუზნობ ხოლმე აი ამ სფეროში, რა სფეროშიც ავარ და შენი თანადგომა ხილულიც არის და უფრო დიდია ჩვენი შედეგი, როცა ერთად ვმუშაობთ. აი სწორედ გეგა ხვედელიძის ფრაზა მიგნება სფეროა ფუძე ერი მანამდე მოგეხსენებათ არსებობდა ფუძე ენა ესეთი საკვლევი სფერო და აი ამ ფუძე ენამ როდესაც ამაზე საუბრობდით გეგამ განსაზღვრა შემდეგი რამე რომ როგორც არსებობს ფუძე ენა გოდოლამდელი ისე არსებობს ფუძე ერი და რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს და უცნაურიც არ უნდა იყოს გეგა ეხლა პირდაპირ შეგეკითხები აი ამ თემას რომ ამაზე ან არავინ არ საუბრობს ან მართლა აკრძალულია ან რაღაც წინააღმდეგობა არის და უიშვიათესი ადამიანია რომ ამ ბიბლიურ ცნობაზე და ლოგიკურ ცნობაზე საუბრობდეს აი ჩემმა მეუფიანანიამ ჩემმა მასწავლებელმა დიდმა მეცნიერმა მითხრა მე და გეგა ეხლა ლინგვისტები არა ვართ მაგრამ მითხრა რომ თურმე ესეთი დადგენილი კვლევაა რომ აი ეს ყველა ენა რაც კი სამყაროშია დღეს და არსებობს 5000 ერი და ალბათ კიდევ უფრო მეტი ენა და აი ამ ყველა ენის წიაღი მაღლა ასვლა უკვე ერთი ენისკენ მიდის გამიგე ერთი ენისკენ მიდის და ესეც უკვე შეიძლება ითქვას ლოგიკურია რომ ერთი ენა არსებობდაო და კარგად გამიგეთ ეხლა ეგეც მეცნიერება მაგრამ მე ვიტყოდი რომ ისეთივე მეცნიერება როგორც მეცნიერება იყო საბჭოთა ეპოქაში მეცნიერული კომუნიზმი რომ ეხლა ერთი მეცნიერი მეუბნება გეგა შემზარავი რაღაც უნდა გითხრა რომ ადამიანებიო მაიმუნ ადამიანებიო შორისდებულებით საუბრობდითო შორისდებულობითო და აი წამოყვირებები იყო ჯერ 10-ო მერე 15 მერე 20-ო და მერე ეს დაიხვეწაო და მილიონი წლების განმავლობაშიო ენად გადაიქცაო. ქართულ ენაზე საუბრობენ ამას. ქართულ ენაზე პატივსაშინა იყო და არა გულისხმაყო ბაძავ და პირუტყვთა და მიემსგავსა მათო ამაზეა ნათქვამი, ხო? გაგაღონიეროს როგორ შეიძლება ადამიანი საკუთარ თავთან მაიმუნთან აკეთებდა თვით იდენტიფიკაციას და ხა როდესაც ცდილობ რომ მაიმუნი იყო და საკუთარ წინაპრებს მაიმუნებში ეძებ, რაღაცით მე ალბათ დაემსგავსები. საკუთარი თავი დაამგვანონ და შოთა რუსთაველის თავი დაანებონ და მოცარტს თავი დაანებონ და ალბერტ აინშტაინის თავი დაანებონ და ვაჟა-ფშაველას თავი დაანებონ, რომელიც უკვე გამომდინარე იქიდან სულიწმინდის ნიჭით საუბრობენ. ჩემო მეგობარო, რა არის? აი ჩამოაყალიბე და მე უკვე კონკრეტულ თემაზე გადავიდეთ და განსაზღვროთ ფუძე ენა, ფუძე ერი და ფუძე ქვეყანა, რა წყაროები გვაქვს, რა მონაცემები გვაქვს და რითი შეგვიძლია ეს დავადგინოთ და დავადასტუროთ. რა შეიძლება იყოს ამის წინააღმდეგ ვისგან შეიძლება მოდიოდეს და ასე შემდეგ. შენ როგორ ფიქრობ? რატო არ არის დღეს მაგალითად გინდა საქართველოში და გინდა ევროპაში აი ამისკენ მიმართული კვლევები? პირველ რიგში მივესალმები ჩვენ მაყურებლებს, მშვიდობას და მადლს და წყალობას უსურვებს სრულიად საქართველოს თითოეულ ქართველს და ღმერთმა ინებოს ჩვენი ერისა და ქვეყნის სწორი ორიენტირებით სვლა სასუფეველის გზაზე. ერთადერთი ამოცანა რაც ამ ქვეყნად გააჩნია ადამიანის სიცოცხლის არცი რაშიც დომარობს ეს ყველა მართლმადიდებელმა კარგად იცის რომ არის ღვთისძეციური სასუფეველის მოპოვება და აი სწორედ ყველაფერი ის რაც ეწინააღმდეგება ამ სასუფეველის მოპოვებას და ყველაფერი რაც უშლის ხელს ადამიანის სულის ცხონებას ადამიანის ღმერთთან ურთიერთობას ყველაფერი არის ეშმაკისაგან და ყველაფერი არის მტრობა ღვთისა. თავად უფალი ამბობს რომ რომელი არს ჩემთან იგი მტერი ჩემ არს და რომელი არ შეჰკრებს ჩემთან იგი განაბნევს. ეხლა მე ამას შემთხვევით არ ვამბობ.
თუნდაც ეს მეცნიერება, რომელიც თუნდაც აი კომუნისტების დროს ჩვენ ვიცოდით, წითელი ბოლშევიკური მეცნიერება, ეს დიალექტიკური მატერიალიზმი, ეს დარვინიზმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ყველაფერი ის, რაც ეწინააღმდეგება ბიბლიურ სწავლებას, ეწინააღმდეგება ღვთის სულიწმინდის მიერ განცხადებულ სწავლებას, ის რაც ეწინააღმდეგება ეკლესიის მიერ ნაქადაგებ და გაცხადებულ სწავლებას, ყველაფერი არის მტრობა ღვთისა. შესაბამისად, ის მეცნიერებაც, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ წარმოვიშვით მაიმუნებისგან, ჩვენ ვარსებობდით 2 მილიარდი წლის წინ, ჩვენ ამოვედით მოლუსკი განვითარდა და შემდეგ ფეხები გამოება და გახდა ადამიანი და აი ეს თეორიებს რომ არ ვითარებენ, ეს ყველაფერი არის მტრობა ღვთისა და ეს ყველაფერი არის მტრობა სასუფეველთან, ღვთის სასუფეველთან და კითხვა იმაზე თუ ვინ არის ამ ყოველივეს ესე იგი იდეის ავტორი, ამ იდეებისა სულიერ პლანში, მისტიურ პლანში ერთადერთია ეს არის დაცემული ეშმაკი, კაცის მკვლელი და მისი თანამზრახველია და მისი საქმის აღმასრულებელია ყველა ის ადამიანი, რომელიც იმეორებს იმ სისულელეს, რაზეც წეგან ვისაუბრე და რაც ეწინააღმდეგება ღვთის სახარებისეულ და ბიბლიურ სწავლებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გამოვიტანოთ ლოგიკური დასკვნა, რომ მტრობა ეკლესიასთან ეს მრავალი წახნაგოვანი სფეროა. ზოგიერთი გარყვნილების ქადაგებით იმაშვება, რა ქვია, ებრძვის ეკლესიას და სასუფეველს. ზოგიერთი აბორტებს ამრავლებს და კონტრაცეფციას ამრავლებს, ზოგიერთი ნარკოტიკებს ამრავლებს და ნარკომანიას ნერგავს და ამით ებრძვის ღვთის სასუფეველს. ნაღმი აღარ არსებობს. უამრავი ნაღმები არსებობს და ერთ-ერთი ესეთი ნაღმი არის მეცნიერებაში ჭედებული ნაღმი, როდესაც ღვთის სასუფეველთან ბრძოლა ხდება არასწორი ანტიეკლესიური, ანტიბიბლიური მეცნიერებით. ფსევდომეცნიერებით, ეს არ არის ცხადია ჭეშმარიტი მეცნიერება, იმიტომ რომ ტყუილზე არის დაფუძნებული, ხო? ანუ აი ეს ტყუილების კულტივაცია მომდინარეობს მხოლოდ იმ არაწმინდა არაკეთილი ძალებისგან და მათზე დაქვემდებარებული ადამიანებისგან ნეფსით თუ ნებლიეთ, რომლებიც მათ ნარატივს იზიარებენ, რომ ადამიანები დააბრკოლონ ჭეშმარიტებისკენ მოვალ გზაზე და დანიელ ცისოევს აქვს ამაზე კარგი წერილები, სერაფიმე როუსაც აქვს სხვადასხვა ბოლო დროის დიდ მამას და არიან ბოლო დროის ესეთი ავტორები, ვინც ამ ყოველივეს მოიხილავენ და მინდა უთხრა ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რომ არავის არ ეგონოს ეს შემთხვევითი და უბრალო საკითხი და როდესაც შენ ამბობ, რომ ესე იგი ჩემი წინაპარი არის დმანისში აღმოჩენილი მაიმუნი, რამ მილიონობით წლის წინანდელი რაღაცა ძვალი, ეს არ ეგონოს არავისო, არის ისე უბრალო ნათქვამი და ანისია და ეს ალბათობის თეორიები დაუშვას. ეს ყოველმა ადამიანმა ესეთი დაშვებაც კი უნდა გამორიცხოს, თუ ის არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, იმიტომ რომ ვიმეორებ, ეს არის ბიბლიის საწინააღმდეგო, ეკლესიის სწავლების საწინააღმდეგო სწავლება, ეს არის ის ნაღმი, რომელიც ადამიანს აბრკოლებს სასუფეველისკენ მიმავალ გზაზე და უდიდესი ცოდვა და დანაშაულია, რომ ამას ამბობს ადამიანი, ამას ქადაგებს ადამიანი, ამას ავრცელებს და დაბრკოლება ღვთის სასუფეველის გზაზე. ვინც ერთი მცირეთაგანი დააბრკოლოს უმჯობესია ორო წისქვირის ქვა მოიბასო, უფალი ამბობს და დაინთქა ზღვაშიო. არ შეიძლება ასეთ რაღაცებს ლაპარაკობდეს ადამიანი, არ შეიძლება ესე ქადაგებდნენ მეცნიერები, არ შეიძლება ამ ინფორმაციებს ავრცელებდეს საზოგადოება. ეს არის დიდი ცოდვა და დანაშაული, იმიტომ რომ ბიბლიას ეწინააღმდეგება, წმინდა მამათა გარდამოცემას ეწინააღმდეგება, ეკლესიის გარდამოცემას და სწავლებას ეწინააღმდეგება. ეკლესიის სწავლება არის ის, რაც არის დაწერილი ბიბლიაში და მისი ეგზეგეტიკა, მისი განმარტება და მხოლოდ აი ამ წიაღში და ამ ინფორმაციაში შეიძლება მართლმადიდებელმა ქრისტიანმა იაზრებოს. დაუშვებელია იმის მიღმა რაღაცები ვეძებოთ ამის საწინააღმდეგო და გვეგონოს რომ ერთი ხელით ეხლა ღმერთს ვემსახურები და მეორე ხელით დარვინის თეორიებს ვანვითარებთ. ეს არის თავის მოტყუება, ხიბლი და დიდი ცოდვა ღვთის წინაშე. აი ამის თქმა. გიგა, ჩემო მეგობრო, ნახე რა გამახსენდა ძალიან საგულისხმო რაღაცა. აი ამას ვიტყვი და მე გადავიდეთ უკვე ჩვენი კვლევის სფეროზე. როგორც რაღაც სექტები რო არსებობენ, ზოგი გუშინდელი და ზოგი 40 წლის წინანდელი და ზოგი ასე. თანამედროვე მეცნიერებად სექტა, უკვე რელიგიად იქცა ეს. გითხრა, ნახე, როდესაც მაგალითისათვის ესეთი მათ წინააღმდეგ არსებობს რაღაცას გადაშლი, გნებავს ბიბლიიდან, გნებავს რაღაც ლოგიკურ ცნობას მისევ, გნებავს იგივე ქრისტიანობის მეგობარი და ბიბლიის მეგობარი მეცნიერებიდან რო გადაშლი და დაუსაბუთებ და გაიტრუნებიან. ანალოგიურს როცა ეკითხები,
რა არის მათ წინააღმდეგ იარაღი, იცი, ვინც ამბობს, რომ აი ადამიანი 2 მილიარდი წელია ვითარდება თურმე თუ 200 მილიონი წელია ვითარდება. ხილულად ჩანს ეგრეთ წოდებული ირმის ნახტომი. ეგრეთ წოდებული საოცარი პროგრესი რა. ნუ რომ თურმე ეგენი ამბობენ რომ 2 მილიონი რო ცხოვრობდა ადამიანი 2 მილიონი ვერ განვითარდა ვერანაირად ჯოხის მეტი ვერაფერი ვერ მოიფიქრა 199 მილიონ 999 წლის განმავლობაში გამიგედა მერე ბოლო 7-8 ათეული საუკუნე ანუ 70 დიდი ბოდიში 70 საუკუნის განმავლობაში ესეთი საოცარი რამე ნაბიჯები გადადგა რომ ბორბალი შექმნა, მილი შექმნა, დამწერლობა მოიფიქრა, მათემატიკა დაიფიქრა და ფაქტი ფაქტად რჩება, რომ გონება, ადამიანის იარაღი, ადამიანის შემოქმედება, ადამიანის ხილული ისტორია არის მაგასაკის. რა ასაკიც არის ბიბლია, ხო ზოგი ბიბლია ამბობს რომ 75 საუკუნის ავარ, ზოგი 80, ზოგი სამა ყველა ერთნაირად მიესადაგება და ზუსტად მაგ-ტოლია პროგრესი, გამიგედა. განა ევოლუცია არ არსებობს მაგალითისათვის რომ ძაღლმა რაღაცა ისწავლა და მოლუსკმა რაღაცა ისწავლა და კუდი გამოეზარდა მილიონი საუკუნის განმავლობაში არქეოპტერიქსი რაღაც სხვანაირ ჩიტად გადაკეთა რა ადამიანი ღვთისმკვლელობა არის აი ამ პერიოდის სულ რაღაც 76 საუკუნის და ღმერთის მსგავსი არსებები ვარ და ეს რაც არის შექმნილი სამყაროში ძაღლი იქნება თუ პლანეტა იქნება რაღაცა უშორესი თუ მიკროსამყარო იქნება ჩვენ რო ვნახოთ ჩვენ რო დავრწმუნდეთ ჩვენ რო გამოგვადგეს იმიტოა შექმნილი თუნდაც აი ახლა ეს ბოლო დროს აი გავრცელებული აი იგივე არის რომ აი ახალი პლანეტები ვითომ რო აღმოაჩინეს NASA-მ ხა ამ თემას არ ეხება მაგრამ ზოგადად აი და უკვე რაღაც ჟანგბადი და წყალბადი და უკვე სიცოცხლეებს რო დაეძებენ ეს ყველაფერი რა არის ანუ ეს აი რელიგია დღეს თანამედროვე მეცნიერება იქცა რელიგიის ერთგვარ ფორმად რომელიც ალტერნატივას თავაზობს ანუ ანტიქრისტე რითი უნდა მოვიდეს ანტიქრისტე ტექნოლოგიური პროგრესივით უნდა მოვიდეს ანტიქრისტე უნდა მოხდეს ჩანაცვლება ანტი მსგავს ნიშნავს ბერძნულად და ზოგს პირდაპირ მნიშვნელობით გონია ხოლმე რომ ანტი ანუ საწინააღმდეგოა მაგრამ მამები ასეც გამარტავენ რომ ანტი არის ქრისტეს მსგავსი ანუ იმან უნდა მისცეს სუროგატი სასუფევლის საწინააღმდეგო ყველაფერი უნდა შესთავაზოს ადამიანს ანტიქრისტე მეშმაკმა რაც არის ღვთისგან ბოძებული საწინააღმდეგო აი რაც ედემში ადამიანმა დაკარგა და რის გამოც მან სასუფეველი დაკარგა ეხლა ეშმაკი თავაზობს იმის ალტერნატივებს და ამის ტექნოლოგიური სუროგატებია მეცნიერებაში ამის ტექნოლოგიური სუროგატია ხდება იმ ყველა ტექნოლოგიური მიღწევებში პროგრესში ხა ილონ მასკი რო რაღაცებს ამზადებს და რო ძალიან რობოტებს ვაკეთებენ ხელოვნურ ინტელექტს ეს ყველაფერი არის ის სუროგატები ის მადლის სუროგატები რომელსაც მაკის თავაზობს ადამიანს რომ ჩაანაცვლოს სასუფეველი და აი ერთ-ერთი ამისი გამოვლინება ეს მეცნიერება რომელიც დღეს რელიგიად იქცა რომელიც ეწინააღმდეგება ბიბლიას და წმინდა წერილს და რომელიც ცდილობს რომ თავისი თეორიით ადამიანები გაახვიოს ამ ხილში დააჯეროს რომ არის მილიარდი წლის დააჯეროს რომ არის მაიმუნისგან წარმოშობილი არის მოლუსკი და ასე შემდეგ ხო აი ამისი გაცნობიერება ამისი გულის ხმისყოფა არის ერთ-ერთი აუცილებელი წინაპირობა მე ვფიქრობ რომ თანამედროვე მართლმადიდებელი ქრისტიანისათვის რომ სწორად შევხვდეთ იმ გამოწვევებს რის წინაშეც ვიმყოფებით ჩვენს ეპოქაში და მე მგონია რომ ამაზე ბევრი საუბარი, ბევრი ფიქრი და ბევრი ანალიზი გვჭირდება რა. შენგენაცვალე, გეგა ცოტა დიდი შესავალი გამოგვივიდა, მაგრამ გულის ნადები იყო. ჩემი გულის ნადებიც და გეგას გულის ნადებიც რა. მე კიდე ერთხელ მინდა აი დათარიღებაზე ერთი წინადადება ვთქვა რომ მაგალითად ქართული ბიბლია ამბობს ჩვენი ქართული ბიბლიიდან გამომდინარე დასაბამი ანუ ადამის შექმნა ეს არის 76 საუკუნე და 29 წელი 7629 წელი რომელიც 96 წლით უფრო მეტია ვიდრე სეპტუაგინტას მიხედვით მერე ცოტაც კიდე უფრო დიდი ვიდრე ლათინური ვიდრე ალექსანდრიული ბიბლიის მიხედვით და ასე შემდეგ და
ეს ჩვენ თვალწინხილული ისტორიაა. ყოველ შემთხვევაში 80 საუკუნეს 8000 წელს ეს არსად არ ებრაული არის, რომ აი ცოტა აღემატება გამიგე, თორე არა, დანარჩენი არსად არ აღემატება და ანუ ძველი აღთქმა ებრაული, რომელიც მე თავიდანაა რაღაც დონეზე შექმნილი, ამაზე ჩვენ გვისაუბრია მასორეტული ტექსტი. ეხლა ჩვენი მთავარი თემა და გვინდა რომ ცოტა უფრო მეტი ინფორმაცია მოგცეთ რა. ნახეთ რა ხდება. ჩვენ ადრე ვთქვით იმ გადაცემას რაღაც დონეზე მივაბათ ეს გადაცემა რომ აი მე და გეგამ წინა გადაცემაზე ფუძეერზე რო ვისაუბრეთ. ჩვენ მაშინ ვთქვით გაგახსენებთ აუცილებლად და თქვენს გაგახსენდებათ რომ ჩვენი კვლევი, ჩვენი აღმოჩენით, ჩვენი აი ამ შესაბამისად რაც ახლა ჩვენ უნდა თქვენ გადმოგცეთ იბერები, ქართველები, მცხეთელები, ასე ვთქვათ, ქართლოსიანები, მცხეთოსიანები არ ყოფილვართ ბაბილონის მშენებლობაში, ერთი ეს არის, მეორე არის საოცარი, ამას არ უნდა, რა თქმა უნდა არსებობს გადმოცემაც, მაგრამ ამას არ უნდა ღრმა კვლევა, რომ ეს არის იესოს აღმა ხაზი, იესოს ხაზი, ანუ აბრაამის ოჯახი, თარას ოჯახი, ფალეკის, რაგავის, არფაქსადის ოჯახი, ებერის ოჯახი, ასე ვთქვათ, აი ეს ხაზი არ ყოფილა მონაწილე ბაბილონის გოდოლისა და ზუსტად ბიბლიაში არის ესეთი ცნობა მოცემული, რომ კაცთა შვილებმა, რომლებიც წმინდა მამათა მარტებით არიან ქამის თამომავლები, მიიმხრეს რაღაცა ნაწილიო, მომიტევეთ რომ ეხლა ზუსტი მუხლი შეიძლება ვერ გითხრათ და დავწერ აუცილებლად რესურსებში, ზუსტად ასე წერია, რომ კაცთა შვილებმა, ანუ ქამიტებმა მიიმხრეს ღვთისშვილების რაღაცა ნაწილი, მაგრამ არა სრულიად, გამიგეთ და აქედან გამომდინარე, როგორც მინიმუმ 2 მოდგმა, ანუ ქართლოსიანები, ასე ვთქვათ, და ანუ ებერს 2 შვილი ყავდა მოგეხსენება და ერთ-ერთი შტო აქეთ ამ ხარეს მოდის და აი ეს შტო რომლიდანაც აბრაამი დაიბადა და რომლიდანაც შემდეგ ჩვენი მეფეები ბაგრატიონები არიან წამოსულები და მე ბაცხოვარი გაჩნდა 20 საუკუნის წინ შესაბამისად აი ეს ხაზი არ ყოფილა. ნახეთ ჩვენი ესეთი წყარო არის ძალიან დიდი ადამიანი, ძალიან დიდი ჩემი მეგობარი გეგა ხვედელიძე პოულობს ამ ადამიანს, მე რომ ეს ადამიანი არის საეკლესიო მწერალი, მრავალ ეკლესიაში ძალიან დიდი წმინდანი და ასე შემდეგ. მომიტევეთ. კლიმენტი ალექსანდრიელი. კლიმენტი ალექსანდრიელი არის ავტორი სტრომატასი და ამასთანავე ეს კომპლიაციები კი არ არის, რომ იმან რაღაცა მიამატა, იმან რაღაცა გამოაკლო. ასეთივე წიგნის, ანუ ამ აზრს რო იზიარებს, ასეთივე წიგნის, ანუ 1 საუკუნის მერე ავტორი არის იულიუს აფრიკანუსი, ასევე არის იპოლიტე, ესეთი ისტორიკოსიც არსებობს ადრე შუა საუკუნისა და აი პირველი, მეორე, მესამე საუკუნის ისტორიკოსები ჩამოგითვალეთ და ესენი წერენ შემდეგ რამეს, რაც ეხლა უნდა აუცილებლად აი 5 წუთი არ მინდა რომ ჩამოგითვალოთ, რომ ბაბილონის დაცემის მერე აღირივნენ ენები. აღირივნენ იგივე ტომები. და ეს ენაც იყო 72 და ტომიც იყო 72. წერს სტრომატაში კლიმენტი ალექსანდრიელი. ვიმეორებ იმას, რომ ამას ეთანხმება და იმეორებს თავის წიგნებში იულიუს აფრიკანუსი და იპოლიტე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შესაბამისად, იაფეტის ხაზიდან, იაფეტის ოჯახიდან იყო 15 ტომი წამოსული, ვინც მონაწილეობდა შენ ხარ ჩემი ბატონი გოდოლის მშენებლობაში. და ჩამოთვლილია, ისე კი არ არის ჰაერზე ნათქვამი. ეს არის ღამერის მოდგმა. ახლა ღამერს ძალიან ბევრი შვილები ყავდა, კარგად გამიგეთ, ერთ-ერთი ხაზი ჩვენი თორღამეც არის და იმ თორღამის ქვემოთ კიდე სხვა, მაგრამ ნახეთ, ღამერის შვილები, კაბადოკიელები, მაგოგის შვილები, გელტები და გალატები, მედი იოანი, საიდანაც წამოვიდნენ ბერძნებიო, წერს კლიმენტი ალექსანდრიელი, თობელის მოდგმა, ეთალიელები, თრაკიელები, აი მაკედონიელები, ასკენაზების ხაზი, სარმატები, სავრომატები, არმენიელები, მიაქციეთ ყურადღება. ამათ
ის ცნობა აქვთ, რომ ესეც თარღამოსის მოდგმა არმენიელები და არმენიელებიც მონაწილეობდნენ. ანუ თარგამოსის ზოგი შვილის ხაზი მონაწილეობს. ხვდებით ხო რის თქმა მინდა. ეს ადამიანები ხა თარგამოსიცა და ქართლოსიცა და მცხეთოსიც დაბადებულები არიან და ოძრხოსიც და ჯავახოციც და ასე შემდეგ დაბადებულები არიან გოდოლამდე. და მერე გოდოლზე არ წავიდნენ, წარმოგიდგენიათ ეს ხაზი და არმენიელები არიან იუვანი და ელისანი. თარსისის შთამომავლები, თარსის ერთ-ერთი ვერსიით ხო თარსისის შთამომავლები ვარ ჩვენ. ანუ თარსისის შვილები, ტვირინელები და ასე შემდეგ და აქ არის ნახსენები ჰიბერები. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ამ ჰიბერებთან კიდევ კარგი და ეს ხვდებით კიდევაც საიდან და როგორ მოდის, არის ნახსენები ჰიბერები, რომელთაც ეწოდებათ ტვირინები, პირინეელები, ანუ ეს პირინეის იბერებზეა საუბარი, ანუ თარსისის შვილები, ზოგს რო გონია, კარგად გამიგე და ზოგან რო გაიმარჯვა აზრმა, რომ ჩვენ თარშის შთამომავლები ვართ, ესენი არიანო ესპანელი იბერებიო, ხაზგასმული აქვს, დაკონკრეტებული აქვს კლიმენტი ალექსანდრიელს. და მერე იქიდან მოდის შესაბამისად, მე სკვითებია ნახსენები, რომაელები, ლათინელები და როდოსელები. აი გამოვიდა 15 ტომი. და შემოსაზღვრა ამ ადამიანმა. არ ახსენა იბერები, ანუ კავკასიის იბერები, ანუ აღმოსავლეთ იბერები, არ ახსენა. შესაბამისად ამას ამთავრებს და მერე უკვე წერს შესაბამისად, რომ აი 15 ტომი ესენი იყვნენო და მერე უკვე გვიწერს შემდეგ რამეს, რომ აი ესა და ეს ხალხები, მაგალითად, ქამიტები, ესა და ეს ხალხები, სემიტები, იქაც ჩამოთვლილია ძალიან ბევრი ერი, გამიგეთ? საქმე რაში მდგომარეობს, ახლა ზოგს შეიძლება ზოგს აზრი გაუჩნდეს შემდეგ რამეზე, რომ აი ან არ იცოდა, ან არ არსებობდა, ან სხვასთან გააიგივა, გამიგეთ? და აქ ან გამორჩა და ასე შემდეგ. ახლა კლიმენტი ალექსანდრიელს გამორჩა, იპოლიტესაც გამორჩა, იულიუსსაც გამორჩა, ფრანცისკანელს და ისა, აფრიკანელს და ასე შემდეგ. და მერე უკვე ზუსტად აი ამ თემის მერე, როდესაც ამოწურა, ჩამოთვალა გოდოლში მონაწილე ხალხები და ენები, აი ამ სამმა დიდმა ისტორიკოსმა, შეიძლება მეტი წარსებობს, მაგრამ ეს სამი წიგნი მოძიებული გვაქვს და ნანახი გვაქვს, უკვე ჩამოთვლის ერებს ჩამოთვლის, ხალხებს ჩამოთვლის, რომ არა წარღვნის შემდგომ, არამედ მისობისას პირველ საუკუნეში მაცხოვრის დროს სიტყვაზე, მეორე საუკუნეში ფარსმანქველის დროს სიტყვაზე რა ხალხები ცხოვრობენ იაფეტის შთამომავლები, გამიგეთ? მოდი ჩამოვთვლი ამასაც, ჩამოვთვლი იმიტომ, რომ აქედან ვთქვათ, რომელია ქართული ტომი, ან საქართველოსთან დაახლებული ტომი, ან მერე ჩვენთვის შემოერთებული ტომი და ასე შემდეგ. ეს ხო აქაურობა ხო ძალიან მრავალმხრივი ქართული იყო. ნახეთ, იაფეტის ტომები, რომლებიც მიდიიდან ოკეანის დასავლეთ კიდემდე არიან გადაჭიმულნები. ესენი არიანო მიდები, ანუ მიდიელები, გარგანები, ალბანელები, არეები, არმენები, ამაზონები, ხოლები, კორზიენები, ბენაგენები, კაბადოკიელები, პაფლაგონიელები, მარიანდელები, ტიბარენები, ხალიბები, მოსვინიკები, კოლხები, მელანიკები, სარმატები, მეოტები, სკვითები, თავრები, თრაკიელები, ილურები, მაკედონიელები, ბასტანელები, ელენები, გრეკები, ლვილბები, ისტრები, ვაინები, დუპები, კალაბრები, ვანები, ოპიკები, ლატინები, იგივე რომაელები, ტვირინები, აი აქ შესაბამისად იხსენიებს ისევ ტვირინები, გალები, ანუ კელტები, ლიბოსტენელები, კელტიბერები, იბერები, გალები, აკვიტიანელები, ილურები, ლუსიტანები, კვირტანები, ვოკვეები, კუნიელები, ბრიტანები. ნახეთ, ამ ადამიანმა ესეთი თადარიგით წაიკითხა იმათი მოდგმის ხალხი,
ბაბილონის გოდოლში მონაწილე მოდგმის ხალხი მიდიიდან დაიწყო, ჩემო მეგობარო, სადაც დღეს არის თებრიზი და სადაც ურმიას ტბა და ეს აბდაუბდა კი არის არა, რომ ჯერ იქიდან მოიხსენია, მერე აქედან მოიხსენია, არამედ რიგითობით რომ წასულიყო ესე დღევანდელი წარმოიდგინეთ კავკასია რომ გაევლო და გადასულიყო მერე ესე შავი ზღვის ზემოდან და ეგრეთ ჩასულიყო მაგალითისათვის დღევანდელი ესპანეთისა და დღევანდელი ბრიტანეთის კუნძულებზე აი ამ თანამიმდევრობით ჩამოთვალა ეს ხალხები და აქაც დასაწყისში სადაც მაგალითისათვის კოლხები მოიხსენია, ამაზონები მოიხსენია, არმენები მოიხსენია და ალბანელები მოიხსენია, ისევ არ მოიხსენია იბერები და იბერები კელტიბერებთან და გალებთან და ბრეტანელებთან და ბრიტანელებთან ერთად მოიხსენია უკვე დასავლეთ ტერიტორიებზე, ხო გამიგეთ? აქაც გამოტოვებული აქვს, როცა იმ 72 ერის ბაბილონში მონაწილე ხალხების თავმოვლებზე ისაუბრა. ეხლა ნუ გეწყინება ჩვენ მე თვითონ კოლხი ვარ და მე თვითონ ეგრისელი ვარ და მე თვითონ აქ აი მაგალითისათვის ხალიბი ვარ და ტიბარენი ვარ, მაგრამ ეს ფაქტია მოცემული, კარგად გამიგეთ, რომ აი ეს ხალხები მოხსენიებული ყავს ამ ადამიანს. ანუ ის ფიქრობს, ის თulis, რომ ეს ნაწილი იყო და ეს ნაწილი არ იყო. ჩვენ წყაროს ხო არ დავამახინჯებთ ვიღაცეებისავით, რომ გააყალბეს რაღაცეები. და მერე უკვე ამთავრებს რა ამ ბაბილონის გოდოლში მონაწილე ხალხი ჩამოთვლას. უკვე რო შესაბამისად სხვა თემაზე გადადის, ჩამოთვლის ის ქუშისა და სემის ხალხს და ასე შემდეგ იმათი საომავლებსაც ჩამოთვლის, საკმაოდ დიდი ჩამონათვალია წარმოიდგინეთ და უმნიშვნელოვანესი წყაროა თუ რა ხალხები ცხოვრობენ და ვის თვლის ბაბილონის გოდოლზე მონაწილეთა შთაომავლება და ბოლოს კი უკვე სხვა თემაზე რო გადადის, შეიძლება ითქვას რომ ამოწურული აქვს ბაბილონის გოდოლის თემა და რაღაც დონეზე ისტორიაზე გადადის, ბოლოს ავტორი ჩამოთვლის იმ ეპოქის ხალხებიდან, ვის აქვს საკუთარი ენა. და აი ამ რო ჩამოთვლის, შესაბამისად აღმოსავლეთ ქვეყნებს რო ჩამოთვლის, მაგალითისათვის ისევ კაბადოკიელებს, არმენიელებს, კოლხებს, ქვითებს, სანებს, ბოსფორელებს და ასე შემდეგ, აი აქ უკვე ამბობს იბერებს. ანუ აღმოსავლეთ იბერებს აქ ახსენებს, როდესაც იმ მომენტში ჩვენი ენა გვაქვს, გამიგე? და ენა არის, ესე იგი ერი არის, ესე იგი პირველ საუკუნეში, მეორე საუკუნეში რომ აი აქეთ არსებობს იბერი, მან იცის. ხოლო როდესაც ბაბილონის გოდოლის ხალხს ჩამოთვლის, შესაბამისად იქ არ ახსენებს ამას და როგორ შეიძლება არ დავეყრდნეთ აი ამ საოცარ ცნობას, არ ჩავეჭიდოთ აი ამ საოცარ ცნობას და ეხლა უკვე გეგაილაპარაკებს იმას მაგალითისათვის, რომ თუ არ მონავწილეობდით შესაბამისად ჩვენ ბაბილონის გოდოლის მშენებლობაში და ისევ აქ ვცხოვრობთ, ესე იგი ფუძეერის შვილები ვართ, ხო? ეს გეგას აღმოჩენა, გეგას სპერულა, გეგას ფრონტია და ჩვენ მოდით ასე ვთქვათ, ქართლოსიანები, მცხეთოსიანები და რაც ვისაუბრე იქიდან გამომდინარე, აბრაამის ხაზი ფუძეერის შვილები ვართ. ფუძეერის შვილები ვართ. არ არის ეს საკმარისი პირობა ამისთვის, რომ აი მაგალითისათვის, ეხლა რა თქმა უნდა ამას როცა ჩვენ დაუმატებთ ენას, ენის საკითხს ფუძე ენამდე რომ მივალთ და ფუძე ქვეყნამდე რომ მივალთ. აი იმის მერე უკვე გამყარდება, ერთმანეთს გაამყარებენ ფუძეერი, ფუძეენა და ფუძე ქვეყანა. ხო, მე ხა თავდაპირველად საუბრობდით ამაზე და რო იყო საუბრები, აი ისე იქიდან დავიწყოთ ჩვენ ხა ედემის ბაღის ლოკაციაზე რო ქონდა პირველი ნაშრომი და როდესაც საუბრობდით ედემის შესახებ, ჩვენს პირველ წიგნშიც გაკვრით ამ თემაზე არის რაღაცეები ნახსენები ისე, ანუ პირველ საცხოვრისებზე წარღვნის-შემდგომი ხალხის, ხო და როდესაც ამაზე კითხვები დაიშვა, აი მსჯელობაში და მსაუბრებში გაჩნდა აი ეს აზრი და ეს იდეა, რომელიც მე ვფიქრობ
ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ლოგიკურია და ლოგიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო, მეცნიერებაში და ლოგიკას ზოგადად ცხოვრებაში დიდი მნიშვნელობა გააჩნია ჩვენს ცხოვრებაში და აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვკითხულობთ წმინდა წერილში ის ადამიანები, ვინც ვეყრდნობით, როგორც მოახსენეთ წმინდა წერილს და რომლებიც ხელმძღვანელობთ უპირველეს ყოვლისა ბიბლიით და წმინდა წერილით, იქ წერია, ერთ პირი იყო ქვეყანა და ერთ ენაზე მეტყველი ბაბილონის გოდოლამდე, ანუ იყო ერთ პირი, რას ნიშნავს, ხო, ანუ ერთი ხალხი, ერთ ენაზე მეტყველი, ერთი საზოგადოება, რომელსაც არ გააჩნია დაყოფა და ეს ხა ბავშვმაც კი იცის დღეს მე მგონი საზოგადოებაში ეს ყველას ცნობილია, რომ ბაბილონის გოდოლს მოჰყვება ერების და ენების დაშლა. ეს აბსოლუტურად ყველამ იცის ესა. ხო და რა გამოდის, რომ ლოგიკურად მოდის ნოეს კიდობანი ბიბლიაში წერია არარატის მთაზე, რომელიც არის იგივე კარდუს მთა, ძველ ქართულად ეს არის კარდუს მთა, იგივე ურარტუს არარატის მთა. უნდა შეგაწყვეტინო, შენ გენაცვალოს ჩემი თავი, რატომღაც ახლა აი ჩემი და გეგას ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ აგვეღორძინებინა, პოპულარული გაგვეხადა, სახალხო გაგვეხადა ეს გამოთქმა კარდუს მთა, გაბატონებული არარატი და წარმოიდგინე, რომ აი ევსევი კესარიელი შესაბამისად ამბობს თავის ნაშრომში, რომ დღესაც არისო მე-4 საუკუნის კაცია, დღესაც არისო კარდუელთა მთაზეო ნოეს კიდობნის ნამსხვრევებიო. და ეს რატომღაც კარგად გამიგეთ, ახლა მე ჩაუხედავი ვარ, მაგრამ რატომღაც ისია დაჩრდილული ეს გამოთქმა, რომ კარდუს მთა და კარდუელთა მთა და თვითონ სიტყვა გეუბნება, რომ კარდუელი ვინ არის და ეგრევე კარდუელი ალბათ ჩვენ კარდუელთა მთა. დიდი მოდი შეგაწყვეტინე. კარდუელთა მთაზე, კარდუს მთაზე მოდის ნოეს კიდობანი. ამ ნოეს კიდობანში ცხოვრობს ოჯახი, მხოლოდ ერთი გადარჩენილი ოჯახი დედამიწაზე, ხა ზოგიერთ ძალას თეორიები აქვს ხოლმე ამასთან დაკავშირებითაც, რომ სადღაც ვიღაცა გადარჩევა, მაგრამ ესეც ეწინააღმდეგება ბიბლიას. პირდაპირ დედამიწაზე გადარჩა მხოლოდ ერთი ოჯახი. ნოე თავისი შვილებით, ხო? ეს არის ეკლესიის სწავლება. სხვა დედამიწაზე, რომ ვიღაცა მიწის ქვეშ დაიმალა, ვიღაცა ჩრდილოეთ პოლუსზე დაიმალა და ესეთი თეორიები რაღაცებს რომ ავრცელებენ, რომ ნოეს გარდა კიდე ვიღაცა სადაც გადარჩა, ეს ბიბლიურ სწავლებას ეწინააღმდეგება. მხოლოდ ერთი ოჯახი იყო, რომელიც ღმერთმა წარღვნის შემდგომ დედამიწაზე დატოვა. ისევ დიდი ბოდიში უნდა შეგაწყვეტინო რა, ყოველ შემთხვევაში გეოლოგიური კვლევებით, აი წარმოიდგინეთ ახლა აი ამ კარდუს მთის გარშემო, სადაც ეს კვალი იკითხება, რომ იყო წარღვნა, იქ ნაღდი ვერავინ ვერ გადარჩებოდა რა. საუბარი არის აი ამ გრანდიოზულ ტერიტორიაზე ჩემი მასწავლებელი და დიდებული პროფესორი ამბობდა, რომ წამოდით განახოთ წარღვნის კვალი ტრიალეთის ზეგანზე. არა ეს როგორი კარგად გამიგეთ, ხო ხდებით რის თქმა მინდა. ეს იმდენად დოგმატური მნიშვნელობის სწავლებაა. აი მე მინდა რომ ამაზე კარგად დაფიქრდეთ ყველანი. ეს არის დოგმატური მნიშვნელობის სწავლება. ანუ მამები ამბობენ რა, ნოეს კიდობნის გარდა დედამიწაზე იმ დროს არავინ გადარჩენილა, ვინც არ იყო კიდობანში. რატომ? იმიტომ რომ ნოეს კიდობანი ეს არის წინასახე ეკლესიისა. ეკლესიის გარეთ არ არის ცხონება, მხოლოდ გადარჩება ერთადერთი ის ადამიანი, ვინც არის ეკლესიის წევრი. ეკლესიაში ყველა ვერ გადარჩება, მაგრამ ცხონება მხოლოდ ეკლესიაშია. ანუ სული ცხონება მხოლოდ არის შესაძლებელი მართლმადიდებელი ეკლესიაში. მართლმადიდებლობის მიღმა ცხონება არა. ეს პირდაპირ არის დაკავშირებული იმასთან, რომ ვინც კიდობნის გარეთ არის, იმ დროს ყველა მოკვდა. ეს არის დოგმატი. ანუ ამისი უარყოფა, ამისი შეცვლა დაუშვებელია მამათას წმინდა მამათა გადარჩენილმა ერმა გეთახმები ეს ადამიანები მოვიდნენ დასახლდნენ ნოეს კიდობაზე. გადმოდიან ნოეს კიდობნიდან, უბრალოდ გადმოდიან, დასახლდნენ ნოეს კიდობნიდან გადმოსულები არარატის მთაზე, ურარტუს მთაზე, იგივე კარდუს მთაზე. კარდუს მთიდან გადმოდიან და სახლდებიან. იქვე იმ არეალში, იმ მიდამოებში. შემდეგ ხდება ამ ხალხის გამრავლება იწყება ეს გამრავლება და უკვე საკმაოდ დიდ საზოგადოებას ქმნიან, ხო? ანუ ბევრნი არიან უკვე. აი ეს ამაზე წერია ბიბლიაში, რომ დაახლოებით თქვათ, რომ აი კარდუს მთიდან აი ესე წრეზე პირველი ფუძე ერი ჩვენი ფიქრით, ჩვენი შეხედულებით ახლა დავაკონკრეტოთ. ალბათ 300-400 კილომეტრის რადიუსში. მაგალითად, აი არარატის მთიდან ადამიანი უნდა წამოსულიყო მცხეთის ადგილასაც, ტრიალეთის ზეგანზეც და სადაც დღეს აი ბანისტების გარშემო უნდა წასულიყო. რუკას რომ დახედოთ რა, ეს არის ფუძეერის საცხოვრისი. დაინახოთ კიდევაც რა, ცოტა ესეთი ჩაღრმავებულად ჩანს ხოლმე ეს ფიზიკურ რუკა. ეს სამი ტბა არის, აი ამ სამი ტბის შუაში არის. ესე გარშემო კიდე დაახლოებით ერთი აი ამ წერტილიდან 500 კილომეტრიანი რადიუსით ცხოვრობს ფუძეერი
5 საუკუნის განმავლობაში, 5 თაობის განმავლობაში, რამხელა პერიოდია. თან ამ დღეს ქვეყნები არსებობენ დიდი ბოდიში, ქვეყნები არსებობენ 500 კი არა 50 წლის ისტორია აქვს, 100 წლის ისტორია აქვს და ერი ვარ თუ ამბობენ. მიშა სააკაშვილი იმასაც ამბობდა 2003 წლის შემდეგ დაიწყო ქართველი ერის ჩამოყალიბება. და სახელმწიფო მე შევქმნილი. აქედან გამომდინარე 5 საუკუნე 500 წელი ერთ არეალში ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ერთ ადგილას, ანუ ერთი ქვეყანა, ერთი ხალხი, ერთი ენა. იმიტომ ბიბლიაში წერია ერთ პირი ერთ ენაზე მეტყველი, ერთ პირი იყო ქვეყანა ერთ ენაზე მეტყველი. ანუ ილია ჭავჭავაძემ ჩვენმა დიდმა ერის მამამ წმინდა ილია მართალმა რა ფორმულა ჩამოაყალიბა ქართველი ერის განსაზღვრებისათვის თქვენ კარგად იცით. მამული, ენა, სარწმუნოება. ანუ როდესაც ეს სამი გააჩნია ხალხსო, ეს კრავს ჩვენ როგორც ერთსო და გაუფრთხილდეთ ამ სამ საუნჯესა და ფასეულობასო. ანუ ეს სამი ფასეულობა რა არის, რომ ერთიანი ცნობიერებაა, სარწმუნოება ეს არის ერთიანი სოფლახქმა და ერთი გააზრება ჭეშმარიტი მაცხოვნებელი ანუ გადამრჩენელი დღეს, როდესაც ქრისტემ განკაცდა ჩვენთვის ეს არის მართლმადიდებლობა, ხოლო ქრისტემდე რაც იყო დამბადებელი ღმერთის რწმენა და მოლოდინი, ესე იგი მესიისა, რაც იყო ძველი აღთქმის რჩეული ერის, ანუ ბიბლიური ისრაელის ერის სწავლება, ესე იგი ძველი აღთქმის სწავლება, აი მანამდე ნოე, ხო, მოგეხსენებათ ელია თესბიტელი, ენუქი, ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები, დამბადებელი ღმერთის მორწმუნეები, ასევე ის ხალხი პირველი ნოეში თავმავლობა ის 5 საუკუნე ცხადია, რომ მათ გააჩნდათ ერთიანი რწმენა და ცნობიერება და აზრი ერთი ღმერთის არსებობისა, ერთი ღმერთის შემეცნება, რომ არსებობდა ერთი დამბადებელი ღმერთი. აქედან გამომდინარე, მათ გააჩნდათ ერთი სარწმუნოებრივი ცნობიერება. შემდეგ მოხდა ამ ხალხში ბაბილონის გოდოლის მშენებლობამდე ეს მრავალ ადამიანებს გაუჩნდათ აი ამ განცდა, ამ პარტავნული განცდა იმისა, გარკვეულ ნაწილს, რომ უნდა გატოლებოდნენ აი ამ ღმერთს, ხო, ავაშენოთ ესე იგი, როგორც წერია ბიბლიაში, ავაშენოთ ეს და ღმერთ ტახტი დავიდგეთ და ღმერთს გავუტოლდეთ, ღმერთთან მივიდეთ. ეს იმ ფუძერმა დაიწყო. მაგრამ მათ გამოეყო რაღაც, მათ ჰქონდათ ამ ადამიანებს 2-3 ტომი გამოეყო. მათ ჰქონდათ ერთიანი განცდა, ერთიანი ცოდნა იმისა, რომ არსებობდა დამბადებელი ღმერთი და დააპირეს ამ დამბადებელ ღმერთთან გატოლება. მაგრამ ყველა ადამიანი, ვინც იქ ცხოვრობდა, არ დააპირა ეს გატოლება და გარკვეული ნაწილი, რაზეც ნუგზარმა ისაუბრა, გამოიყო. ეს ადამიანები, ანუ აქ იყო საუბარი სარწმუნოებაზე, ამავდროულად მათ ჰქონდათ ერთი ენა და ეს წერია ბიბლიაში, იმიტომ რომ ერთ პირი და ერთ ენაზე მეტყველი, ესე იგი ერთი ენის მატარებელი იყო ეს საზოგადოება, ეს ხალხი და ერთი ხალხი, ერთ პირი და ერთ ენაზე მეტყველი, ერთ გეოგრაფიულ არეალში ცხოვრობს. ანუ მამული ენა და სარწმუნოება, რაც წმინდა ილია მართალმა ერის ცნების განსასაზღვრად, ანუ ერის იდენტობის ერი რა არის ფსიქოსოციალური ფენომენია ერი, რომელსაც კრავს გარკვეული ფსიქოსოციალური იდენტობის წყაროები. ამ ფსიქოსოციალური იდენტობის წყაროების ერთობლიობით იქმნება საზოგადოება, როგორც ერი, როგორც ნაცია, როგორც ერთიანი საზოგადოება რა. დღეს მრავალი თეორიები არსებობს ერების, ესე იგი ენდრიუ ჰეივუდის მაგალითად პოლიტიკურ თეორიებში კარგადაა განსაზღვრული, რომ თითოეული პოლიტიკური იდეოლოგია როგორ აღიქვამს ერის ფენომენს, მაგრამ ეს უკვე სხვა გააზრებებია ერისა, მაგრამ ისტორიულად ცივილიზაციურ კონტექსტში ერთი პირი ქვეყანა, ერთ ენაზე მეტყველი, ერთი ხალხი, რომელიც ერთ გეოგრაფიულ არეალში ცხოვრობს, ეს არის სწორედ ერთი ხალხი, ანუ ერთი ენა იგივე ერია. ერთი ენაზე მეტყველი ხალხი, როდესაც ერთად ცხოვრობს, იმას ერთი ცნობიერება, ერთი ხალხია. იმათ აქ განცდა, რომ ჩვენ ვართ ერთი ხალხი. აი, აქედან გამომდინარე, როდესაც ეს ერთი ხალხი იყო, ვინც არ გამოყოფია, ვინც უბრალოდ ვინცაც არ მიუღია მონაწილეობა იმ ღვთის წინააღმდეგ აჯანყებულ პროექტში, რაც იყო ბაბილონის გოდოლის მშენებლობა. ვინც ამ პროექტში არ ჩაერთო და ვინც არ დაუპირისპირდა ღმერთს, დამბადებელ ღმერთს, შემოქმედ ღმერთს, სწორედ იმ ხალხში მოხდა დამარხვა. ანუ ის ნაწილი, რომელმაც იქ მიიღო მონაწილეობა, მოხდა მათი ერებად და ენებად დაშლა და ნუგზარმა წეღან ჩამოთვალა კლიმენტი ალექსანდრიელის ცნობები, რა ხალხები, რა ენებად და ერებად იყო. იგივე წმინდა დიმიტრი როსტოველი წიგნში სენაკის მემატიანე წერს, რომ იმ შენებლობის პროცესში მონაწილე ადამიანებიო ღმერთმა ისე დასაჯა და დაამახინჯაო, რომ აი რო არის ძველ მითოლოგიაში კენტავრები და პიგმეები და რაღაც სხვა არსებები, ხო, სხვა არსებები რო არიან მითოლოგიებში ძველი ხა ბერძნულ და ხო, უამრავი ხო ჩვენ ვიცით ხა მითებში, აი კენტავრი მაგალითად წერია რომ ანტონი დიდს მაგალითად კენტავრი შეხვდა რა, ცხენ ტანით და ადამიანის ესე იგი
თავი და როგორც არის რაღაც სხვადასხვანაირი არსებები და რაღაცა რა. აი ესენი ესე იგი ამ ადამიანებმა იმიტომ რომ კაცთა შვილებაო დაიწყესო ისე კაცთა შვილებმა დაიწყესო ღვთის შვილებთანო შეერთებაო და დაიბადენო გიგანტებიო. წერია იმაში რა ქვია იმისი რა ქვია ის რო იყო წარღონის წინა იმაში ანუ როდესაც ადამიანი ცოდვას ჩადის ეს ჩვენ ვიცით მართლმადიდებელმა ქრისტიანებმა მამათა სწავლებით რომ ცოდვა არა მხოლოდ სულზე არამედ ამ ქვეყნადვე ხორცზეც იპოვებს ასახვას და ისჯება და როდესაც ეს აღრევა მოხდა წარღონის წინ რაც წარღონა რამაც გამოიწვია ის უბედურებები რაც დატრიალდა ის გარყვნილება ოკულტიზმის აღორძინებაც იმიტომ აი ზაღლები მაშინ გიგანტები დაიბადენო და ბუმბერაზები დაედინათო დაიბადენო ადამიანთა შვილებისაგანო და ეს შეჯვარება დაიწყოს და წარღონის წინ ანუ ეს რას ვამბობ რომ ამ გოდოლის მშენებლობასაც მოყვა სწორედ ესეთი სასჯელები სხვადასხვანაირი მახინჯი არსებების წარმოშობა ხდება მე ამეთი დაფანტვა მოხდაო დედამიწაზე დიმიტრი როსტოველის სენაკის მემეტიანეში აღწერს როგორც წარღონის წინ დამახინჯდნენ და აღიდნენ და ამ შემდეგ მაგრამ ამავდროულად იყო ზოგადი ეს სასჯელი ღვთისაგან მოვლენილი რომ მაშინდელი ეს კაცობრიობა მაშინდელი ეს ადამიანები ეს ფუძეერი რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ ის ნაწილი რომელსაც არ მიუღია რომელმაც მიიღო უпростоად მონაწილეობა გოდოლის მშენებლობაში აღირია დაიშალა ენებად და ერებად აი გარკვეული ნაწილი რომელიც არ ღებულობს მონაწილეობას აი რაზეც ვსაუბრობდით ვინც რჩება ფუძეზე ანუ ეხლა ხო არის ბოლო დროის დიდი მეცნიერები უკვე ალაპარაკდნენ და ძალიან ბევრი საუბრობს ამაზე არა მხოლოდ ქართველი ევროპელი მეცნიერები და მე ცოტა ხნის წინ აი საკმაოდ მომეწონა გადაცემაც გაკეთე ამაზე რომ წარღვნამდელი ენის კვალი ქართულ ენაში და საკმაოდ ისეთი არგუმენტირებული და კარგი კვლევა ქონდა დადებული ინგლისელებს ხო ანუ უკვე იმაზე მიდის ლაპარაკი რომ ჩვენი ენა ანუ ენა ქართული აი როგორც იოანე ზოსიმ ამბობს ხო დედა მამა აი საოცარი რაღაცები იოანე ზოსიმ ხო ამბობს რომ დამარხულია ენა ქართული ანუ შენახულია ესე იგი ძველის მემკვიდრეა ხო ენა ქართული აი რაც პირველ ფუძეზე რაც დარჩა ეს არის ქართული ენა და ეს არის ქართველი ერი, რომელიც უშუალო მემკვიდრეა, რომელსაც არ მიუღია ღვთისადმი ამხედრებულ პროექტში ბაბილონის გოდოლის მშენებლობაში, არ მიუღია მონაწილეობა ჩვენს წინაპარს, შესაბამისად ქართველი დარჩა ფუძეზე, დარჩა იმ არეალში, სადაც დავიწყეთ არსებობა, სადაც იყო ედემი, ანუ ეს კავკასიის რეგიონში და აი ამ ფუძეზე ჩამოყალიბდა შემდგომ უკვე ქართველი ერი და ქართული სახელმწიფო, რასაც დღეს წარმოვადგენთ. და აქ მივდივართ ისევ იქამდე, რომ ეს დასაბამისეული ერი, ერთ ენაზე მეტყველი ერი, რომელიც არსებობდა წარღვნიდან გოდოლამდე 5 საუკუნე, ანუ 500 წელი, აი ამას ჩვენ ანუ ეს იყო არეალი კარდუს მთის ირგვლივ. ანუ ეს იყო კარდუელი, ქალდეველი ერი. ანუ ფუძე ერს ჩვენ შეგვიძლია ვუწოდოთ კარდუელი ერი, ქალდეველი ერი და მისი პირდაპირი მემკვიდრე და ნაშთი დედამიწაზე შეგვიძლია ვთქვათ აქედან გამომდინარე რომ არის ქართველი ერი. ეხლა დანარჩენს უფრო ვწოდე კარგად. ნუგზარი მოგახსენე. ეს არის განსაზღვრება გენაცვალოს ჩემი თავი ფუძე ერისა. დიდი მადლობა. წაუწრად ჩამოყალიბებული და შემოგევლოს ჩემი თავი ეხლა ამ ერთთან ერთად ჩვენ ეხლა წეღან შევთანხმდით, რომ ამ ერთად, ამ ქართველ ერთად, მოდით ასე ვთქვათ, აი აქ მოხსენიებულ იბერებთან ერთად, ჩვენ როგორც შევთანხმდით, ქართლოსიანებთან და მცხეთოსიანებთან ერთად, აუცილებლად არის მაცხოვრის ხაზი. აბრაამის ხაზი. კარგად გამიგეთ, ეხლა ნახეთ, ხო მაცხოვრის ბიძაშვილია კლეოპა. ხო ემაუსში რო ერთად მიდიოდნენ. დიდი შანსია რომ იქ არსებობს რაღაცა მოდგმა და ასე შემდეგ, ასე რომ ფუძე ერის წარმომადგენლები შეიძლება სხვაც იყოს სამყაროში და აი ბაგრატიონები, ბაგრატ ახლა რომ რაზია საუბარი უდიდესი ქართველები არიან, მაგრამ ხო ფაქტია რომ სემის თაუმავლები არიან. ეგენით ფუძე ერის შვილები არიან. ფუძე ერის შვილები არიან უდაოდ. კიდე ერთხელ აი მე ახლა მაგალითისთვის რომ ვიცოდეთ ცალკე ხო ლოგიკაა რომ მაცხოვრის ხაზი არ მონაწილეობდა სანამ ფუძე ქვეყანაზე გადავალ ახლა ფუძე ქვეყანაზე მოკლედ ვისაუბრებ შესაბამისად ხო ვთქვით რომ არ მონაწილეობდა ლოგიკურად და ამასთანავე არსებობს აი მეორე დაბადებას ეძახიან იუბილეთა წიგნი იუბილეთა წიგნში წერია მართალია აპოკრიფულია მაგრამ ძალიან ავტორიტეტული წიგნია ძალიან და უამრავი ხმარობს მას რომ დაადგინოს მაგალითისთვის ნათესაობა გენეოლოგია და შემდეგ იქ წერია რომ
აი აბრაამამდე მეხუთე თაობა და მეექვსე თაობა რაგავი და ფალეგი დასცინიან და პირდაპირ ამბობენ რომ ეს რა ჩაიდინეს რომ წავიდნენ ესა და ეს ხალხები ბაბილონის მშენებლობაში. ეხლა გეგამ ორჯერ სამჯერ ხუთჯერ და მეც აი გაუსვა ხაზი და მეც უსვავ ხაზს რამდენჯერმე ვახსენეთ კარდუ და შესაბამისად მისი სინონიმი ქალდეა. ივანე ჯავახიშვილი ამბობს 1908 წელში და 1912 წელში გამოშვებულ თავის დაწერილ წიგნში ქართველი ერის ისტორია, რომ ქალდეა, კარდუ იყო ყველა ქართული ტომის საერთო პირველი სამშობლო. წეგან მე სპეციალურად ვთქვი და გავუსვი ხაზი, რომ აი ამ ქვეყნის, აი ამ მთის გარშემო შეიქმნა ფუძე ქვეყანა. ფუძე ქვეყანა, თუ არსებობს ფუძე ერი, თუ არსებობს ფუძე ენა, არსებობს ფუძე ქვეყანაც. და ნახეთ ეხლა მე გამომრჩა უნდა ბოდიში მოგიხადოთ. წინა გადაცემაში ვახსენე ნებროთის მოდგმა და ნებროთის მყოფობა ან არ მყოფობა. ხო ეს საკმაოდ სადაო არის ხოლმე და კარგი იქნება რომ ამაზე ვისაუბროთ. ისეთი საოცარი მიგნება ეხლა აი გუშინ ბედნიერი ვიყავი და თითქოს აი ამ გადაცემის წინ უკვე რო გადაწყვეტილი მქონდა რომ უნდა ერთმანეთს შევხვედროდით. გამოჩნდა ესეთი საოცარი ინფორმაცია. ცნობა დიდება უფალს რომ იქ ხო წერია კლიმენტი ალექსანდრიელთან რომ ჩამოთulis ესეთ რაღაცას რომ აი 72 ტომი მონაწილეობდა იაფეტისგან ამდენი ქამისგან ამდენი სემისგან ამდენი უცებ კონტექსტიდან დამოუკიდებლად ამბობს შემდეგ რამეს რომ ნებროთი ნადირობდა და ამით და პირუტყს ხოცავდა და ესე მოიპოვებდა საჭმელს და თავდება უკვე ახსნა განმარტება გამიგე და ეს ჩვენი სულმნათი დიდი აკადემიკოსი საბჭოთა ისტორიოგრაფიის მიერ ხაზგადასმული უსამართლოდ დაჩაგრული ყველასგან მიტოვებული თეიმურაზ ბატონიშვილი თავის ისტორიაში იერეკლე მეფეს შვილი აკადემიკოსი წერს რომ ბაბილონის მშენებლობაში კი არ იღებდაო მონაწილეობასო. უბრალოდ ბაბილონის მშენებლობასო ამარაგებდაო საჭმლითო. ხდები ის თმამიდა. კი ეხლა მოდით სანახეურო სტატუსით დავაარქვათ ამას რა. რომ ესე იგი რაღაც დონეზე იქ არ მონაწილეობდა, იქ არ იდგა იმ ალის არ და აგურს არ წვავდა გამიგე და ქვასქვაზე არ დებდა და არ მონაწილეობდა. სულ სხვა თემაა რომ მან ააშენა ქალაქები ბაბილონია ააშენა და ნინევი ააშენა და შემდეგ არის ეს მონაცემი და ასურმარეები ააშენა იხილეთ ძალიან გთხოვთ და რა ააშენა მაგალითისათვის და ნებროთმა და ნებროთიო უბრალოდ აი საჭმლით ამარაგებდა კარგად გამიგეთ და მოდით წინა გადაცემაშიც ქონდა საუბარი და წინა ინსკირველი ყავდა მქონელი რომ ჩვენ სამივე შტო ნებროთიანების სემისაც და იაფეტისაც რომ ქართველი ერი რომ სამივე შტოსგან შემდგარი ნაცია და ერია დღეს ამას ვერ იაზრებს სამწუხაროდ იგივე მეცნიერები ეს წინთ რომ ანუ როდესაც რაშუაში ვართ სემთან რაშუაში ვართ ნებროთთან აი ესეთი მაგრამ ჩვენ საუბარია არა 100 წლის წინანდელ იმაზე აღრევაზე არამედ საუბარია დასაბამის დროინდელზე რაღაც დონეზე და ფუძეერის ეპოქაზე. ხო და ნახე რა ხდება, მოდით ეს ახლა რაღაც დონეზე გავსაზღვროთ და კიდე ის ლოგიკური დასკვნა გამოვიყვანოთ, გარდა იმისა, რომ ესეთ ცნობას გვაძლევს დიდი მეცნიერი თეიმურაზ ბატონიშვილი, რომ არ მონაწილეობდა, სადღაც აქ ცხოვრობდა და მე წეგანაც ვთქვი, რომ სხვა არის ქალაქ ბაბილონის მშენებლობა და უდაოდ სხვა არის ბაბილონის გოდოლის. ეს იყო ესე დიდი გრანდიოზული ქვეყანა ბაბილონია. და ის ბაბილონის გოდოლი იყო ბაბილონიაში. და არა ქალაქ ბაბილონში და დღეს სადაც ეძებენ იქ ქვასაც ვერ პოულობენ რა ამ კვალს და ამ დროს ახლა შესაბამისად ცოტა მოკრძალებულად გეტყვით ამ ეტაპზე და სულ სხვაგან განსაზღვრავს მცხეთურ ხელნაწერში ბაბილონის გოდოლის ადგილს გიორგი მთაწმიდელი განსხვავებით სხვა მთარგმნელებისაგან და შესაბამისად რადგან აქ დარჩა აქ მოუვიდა კარდუს მთის კალთებთან არარატის მთის კალთებთან
ქართლის მთის კალთებთან მოუვიდა ბრძოლა ამ ჰაოსთან შესაბამისად და ნებროც და მაინც აქ იყო და აქ ტრიალებდა ვივარაუდოთ რომ არც ბაბილონის გოდოლის დანგრევის მერე წასულა სხვაგან და გამიგერის თქმა მინდა ესე იგი დარჩა აქ არ გადაიხვეწა როგორც გადაიხვეწნენ ეს ჩამოთვლილი ხალხები ჩვენ ერში მისი ელემენტიც არის შერეული ნებროთიანთა გარკვეული ელემენტი სადია ნებროთიანია ჩვენი სულმნათი უდიდესი ადამიანი ვახტანგ გორგასალი თუნდაც მირი და არჩილი მეფე მირიანი ფარნავაზის დედა საურმაგს არქმევს ფარნავაზი თავის შვილს საურმაგი ირანული ძველი ირანული იმითი სხვათა შორის ამისი ოსურ ენაშიც რაღაც დონეზე ეს დაბოლოება აქტუალურია გი მივესალმები ჩემს ერთ-ერთ მეგობარს იმ რეგიონიდან თამარაშენიდან ხო და იმან მიმითითა რომ საურმი ნიშნავს საურმაგი ნიშნავს ურმიელს გამიგე და ურმიელს არქმევს თავის შვილს ფარნავაზი რამე თუ დედულეთია მისი იქა გამიგე და შესაბამისად ჩვენ მეფეები ყავს ფარნავაზიანებიც ნებროთიანებიც ანუ იაფეტიანები ნებროთიანები და სემიანები ეს სამყო ეს ბედნიერება მით უმეტეს იმებთ აკპიდან მოსული და სრულიად არ არის ამაში მიუღებელი არაფერი ეხლა რაც შეეხება უკვე განსაზღვრეთ ფუძე ქვეყანა აუცილებლად არის ფუძე ერის საცხოვრისი ქალდეას ური რომელიც გეგას მოძიებული და ჩემი მოძიებული არის და დადასტურებული ამას ვერავინ ვერ გადამაფიქრებინებს იმდენად ღრმად ვართ ორივე დარწმუნებული ეს არის ედესას ადგილას ურფა მან ცხოვრობდნენ ქალდეველები და აქაც ცხოვრობდნენ ქალდეველები სადაც ტრაპეზუნთაა და აქაც ცხოვრობდნენ ქალდეველები სადაც არარატის მთა არის აქაც ცხოვრობენ ქალდეველები სადაც თრიალეთის ზეგანია ანუ პირველი ქვეყანა არის ქალდეა დედამიწაზე აი კარდუ აი კიდე ერთხელ გეუბნებით ქალდეა იყო ყველა ქართველის და ყველა ქართული ტომის პირველი სამშობლო ივანე ჯავახიშვილი რატომ მას დაიწუნეს ეს წიგნი კარგად გამიგეთ მე სხვა წიგნებში აღარ არის პირველში მეორეში კარგად გამიგეთ მისი გარდაცვალების შემდეგ გამოცემულ წიგნებში აღარ არის სამწუხაროდ და ჩვენ კიდე ამაყები ვართ რომ აქაურობა არის კარდუ და კარდუდან იწყება მთელი კაცობრიობა და მოდით ახლა შევეხოთ ფუძე ენასაც ფუძე ენა უმნიშვნელოვანესი რაღაცაა და რაღაც დონეზე პირველი მახასიათებელი ჩვენ ამაზე ბევრი გვისაუბრია და ეხლა უკვე ლოგიკას წავყვეთ რომელიც ხშირ შემთხვევაში მათემატიკურ ტაბულებს ანგრევს ფიზიკის დადგენილ წესებს ადგენს და ებრძოლება ლოგიკა ზუსტ მეცნიერებებს და ხშირად ჯაბნის ზუსტ მეცნიერებებს მე რო ვიყავი მერვე კლასში რო ვიყავი იყო ესეთი აქსიომა წყალი არ გაუვიდო და არც იდაოთო გვეუბნეოდნენ რომ ორი პარალელული ხაზი არასოდეს არ გადაკვეთდა ერთმანეთს გავიდა 20 წელიწადი 30 წელიწადი და უკვე ჩვენ შვილებს ასწავლიან შემდეგ რამეს რომ ორი პარალელული ხაზი აუცილებლად გადაკვეთს ერთმანეთს ხვდები ხო ლოგიკამ გადააკვეთინა რომ არ არსებობს სრული აბსოლუტური პარალელობა გამი აბსოლუტური არ არსებობს არაფერი და სადღაც აუცილებლად გადაკვეთავსო აი ხვდებით ხო რითქმა მინდა და აი ეს ლოგიკას მოდით ესეთი რაღაცა ვათქმევინოთ რა ჩვენ ვართ პირველი ერთადერთი ერი დედამიწაზე რომელიც იმავე ენაზე საუბრობს რა ენაზეც საუბრობდა ჩვენი წინაპარი მინიმუმ დოკუმენტალურად მე-4 საუკუნეში როცა პეროჟავრა სივნიელმა და სალომე უჯარმელმა დაწერეს და ღვთისყალობით ჩვენამდე მოვიდა წმინდა ინოს ცხოვრება. ყოველ ყრმათა წამებას დღეს მაგრამ მე გადავედი. მე ღრმად ვარ დარწმუნებული მაგსაკ 9 ყმა კოლაელის წამება არის დაწერილი მესამე მე-4 საუკუნის მიჯნაზე. გეხვეწებით გადაიკითხეთ რა თქმილი წასაკითხია. და რომელ ერშეულია მე-3 საუკუნეში საკითხული სუსანიკის წამება. კი თუნდაც. სკოლაში რო ვისწავლე. ამაზე ვერავინ ერიდავს. მარტო წიგნი არ არის, ეს არის
შეიძლება ითქვას უამრავი რამის ამხსნელი, დაწყებული რელიგიური თვალსაზრისით, ისტორიული თვალსაზრისით, იქ არის მოსასხამზე საუბარი, ჩაცმულობაზე, საკვებზე, ცხოვრების წესზე და ასე შემდეგ, უამრავი ცნობის მომცემი და სკოლაში ვკითხულობდით. სკოლაში ვსწავლობდით. 10 სიტყვიდან 8-ს ვიგებდით. ერთს მერე მასწავლებელი გვიხსნიდა და ის ერთი შეიძლება ითქვას ძველ ქართული, ისიც ძალიან მიახლოებული იყო ჩვენს ენასთან. ეს ჩვენ ერთადერთი ერი ვართ ამ ხრივ და ეს საამაყოა. ძალიან მიყვარან ბერძნები, ებრაელები, რომაელები, მაგრამ ვერც იტალიელი ვერ იგებს ძველ ლათინურს, ვერც ებრაელი ვერ იგებს ძველ მაცხოვრის ეპოქის ენას, ვერც ბერძენი ვერ იგებს, თუ სპეციალისტი არის ცხადია. ძველ ბერძნულს და ასე შემდეგ, ვერც სომხები ვერ იგებენ, ეხლა შემოევლოთ ჩემი თავი, მოვსეს ხორინაც ვერ კითხულობენ. ჩვენ იაკობ ხუცესს ვკითხულობთ, იაკობ ცურტავალს ვკითხულობთ, ხო? ყველა ჰაგიოგრაფიული მას ვკითხულობთ და უფრო მეტიც. საოცარი ის არის, რომ მე-4, მე-5, მე-6, მე-7, მე-8 საუკუნეში დაწერილი აი ეს ჰაგიოგრაფიული ნაწარმოებები, ჩემო გეგა, ყველა არის დაწერილი ერთ ენაზე. სალიტერატურო, დახვეწილ ენაზე. ყველა, ანუ შესაბამისად უკვე შექმნილია ერთი. ანუ მაგალითად ეხლა ღმერთმა აცხონოს ოტია იოსელიანი, დიდი ადამიანი. რაღაცა ნაწარმოებები აქვს როგორ იცი დაწერილი აი აქანე, იქანე, ამფერი, იმფერი, ხო ხდები, ანუ კუთხურ ენაზე, ხდებით ხო რითმა მინდა და ეხლა იმ ქვეყნების სახელს არ დავასახელებ და იმ ერების სახელს არ დავასახელებ. სულ სხვადასხვა დიალექტებზეა დაწერილი რა, კარგად გამიგეთ ეხლა. უცებ აი წარმოდგენისათვის რო აგიხსნათ რომ ეხლა აი ქიზიყელმა რო უცებ ხელში დაიჭიროს გურულ დიალექტზე დაწერილი წიგნი ხვდები ხო როგორი ტანჯვა იქნება იმით რომ წაიკითხოს რა ან ხევსურის დაწერილი წიგნი თავის დიალექტზე დაწერილი რო წაიკითხოს მაგალითად აჭარელმა ხო ვერ გაიგებს შეიძლება 50% ვერ გაიგოს ხო მეტანხმება რა თქმა უნდა ცხადია ზუსტად ესეთი არის აი რამდენიმე მეზობელი ქვეყნის ძველი ავტორების დაწერილი და ჩვენ მე-3, მე-4, მე-5, მე-6, მე-7 საუკუნეში რასაც წერდით, ყველა არის ერთ სალიტერატურო ენაზე დაწერილი, დახვეწილი. ეს კიდე უკვე იმას ნიშნავს, რომ მანამდე არსებობდა ამისი ინსტიტუცია, გამიგენა, მანამდე არსებობდა ამისი ტენდენცია რომ ეს ლოგიკურად შეუძლებელია რომ მოწმენდილ ცაზე უცბად ეხლა დგება მე-3 საუკუნეში, მე-4 საუკუნეში ავტორი და პირდაპირ არსაიდან ესე იგი უცბად წერს რაღაც ლიტერატურულ ძეგლს რომელსაც 21 საუკუნეში უგებულობს ეს შეუძლებელია ხო და თანაც იგი მაგალითისათვის მე-10 საუკუნის მწერალია იოანე მინჩხი თეთა რა დახვეწილი ქართულით წერს რა საოცარი რა აი ხო გვაქვს ის მარტვილში წერდა